ხელოვანს, რომელიც საკუთარ თავს მთლიანად უძღვნის თავის პროფესიას, არ შეუძლია პოლიტიკურად აზროვნება. Ეს მისთვის არაა ცოდვა. Უდიდეს ხელოვანებს, მიქელანჯელოს, რუბენს, გარწმუნებული ვარ, პოლიტიკაში ჩარევის არც დრო და არც სურვილი ექნებოდათ. Ამ სიტყვებით უდიდესი გერმანელი დოკუმენტალისტი, ნაციონალ-სოციალისტების პირადი რეჟისორი ლენი რიფენშტალი სიცოცხლის ბოლომდე თავს იმართლებდა მის მიერ შექმნილი ისტორიული დოკუმენტური ფილმებისთვის. Olimpiada და სურვილის ტრიუმფი. Ხანდაზმულ ასაკში მისი გარდაცვალების შემდეგაც არ სრულდება საზოგადოებაში დისკუსია იმის შესახებ, მიაკუთვნონ მისი ქმნილებები ფაშისტურ პროპაგანდას თუ ხელოვნების ნიმუშებს. Არადა იმდროინდელი ელიტარული კინოხელოვანის ნამუშევრები, რომელიმე ამ ფაქტორის გათვალისწინების გარეშე ალბათ ის არ იქნებოდა, რაც არის. Sexy Hitler-tan. Naklebi tsarmosadgenia chvens epokashi amaze vinmes eotsnebos. Tumtsa meotsnebeta dro tsavidao Varlamirov ambobs arts mtla dase qopila sakme. Ai shitstan brzolis saertashoriso organizatsiam nichsa da fantaziebs parto gzamitsa da arts to ise didi khnis tsin shitsis satsinagmdego gamaptkhilebeli rgoli da amzada, romlis sloganits kide upro shemzaravi aghmochda vidre tavat shitsia. Დაუცველი სექსი ისეთივე მასობრივი განადგურების იარაღია, როგორც ჰიტლერიო. ტაილანდში ცვილის ფიგურების გამოფენის სარეკლამო ბანერი პირდაპირ ავტობანზე ჩამოკიდეს და ფოტოზე გამოსახულ ფიურერს მარჯვენა დაბალ კუთხეში მიაწერეს. ჰიტლერი ცოცხალია. Მაგრამ ამ ინფორმაციით გულგახეთქილ ტაილანდელთა ავტოსაგზაო შემთხვევები არ დაფიქსირებულა, ვინაიდან გერმანიის საელჩომ დაუყოვნებლივ მოითხოვა ამ კარიკატურული პლაკატის ჩამოხსნა. Აღმოჩნდა, რომ ამ მხრივ გამონაკლისი მხოლოდ საქართველო ყოფილა ბრჭყალებშიც და ბრჭყალების გარეშეც. ტელეკომპანია საქართველო ჯერ კიდევ 2008 წლის ბლიცკრიგამდე გადაცემათა ციკლში პროფესია ჯარისკაცი ადოლფ ჰიტლერის ციტატას იყენებდა, რომლის თანახმადაც დაკარგული ტერიტორიები 1922-ში თურმე მხოლოდ იარაღის ძალით ბრუნდებოდა. Საათ შევხედე, მერე კალენდარს და მას შემდეგ 76 წელი გასულა. Კონტექსტიდან რომ არ ამოვარდეთ, ჟობს იმათ მოусმინოთ, ვინც აგვისტოს ომის წინ დროულ და შესაშურ გადაწყვეტილებამდე მივიდა და დიდი დიქტატორის ფრაზა ეთერში სიტყვასიტყვით გაიმეორა. Საბოლოოდ უნდა შევიგნოთ, რომ დაკარგულ ტერიტორიებს ვერასდროს დავიბრუნებთ. Ვერც ფორმალურად ქცეული ლოცვით და ვერც ერთა ლიგის იმედზე ყოფნით. Არამედ მხოლოდ იარაღის ძალით. ადოლფ ჰიტლერი. 1922 წელი. ნატოსკენ მიმოვალი ქვეყნის თავდაცვის სამინისტროს ტელეარქის იურისტი
თავისი დამსაქმებლის სამქცევაში უცნაურს ვერაფერს ხედავს. Პირიქით, მას მშვიდად უწოდებს ჯარში სამხედრო პატრიოტული სულისკვეთების ამაღლებას და იმასაც დაზენს, რომ თურმე კანონდარღვევას ადგილი არ ჰქონია. Ამაზე კომენტარის მიცემა რას ნიშნავს, ვერ ხდები, ეს არის საავტორო გადაცემა და ეს ავტორმა გააკეთა თავითონ ესეთი გადაცემა, სადაც გამოიყენა ციტატები. Da, absolut, da, gurgovia, tu ca tamiti canon de globa, absolut, da, polis cum se arapers, da, sa șovlem lui Saldoru Gadacema, cearis propaganda e, sulis cu tebi samaglebis, da, motivații samaglebis propaganda, absolut, da, magmis nitari, sa e tot es seriali, profesia cearis. Eu ca ceva, ta cu ceagă că trebuie să iei, tu e tulitrom, Adolf Hitler, citate ce s-a zlebelia, s-a zlebelia, s-a zlebelia, s-a zlebelia, Vira Tkmaunda e saric ceolebrivi filmi si ujeti, e saric cina arsi absolutura ta gulis mops, e sara naiba. E saric absolutura ta caris iazeta tuiton istoriul shemec nevit, khasi iazeta abuznebuli ragat cikli gada ceme bisa. Oela sa aktavisi cina arsi da, e sa absolutura ta rukav shirdeba arapes, e sa tuiton ავტორები, პროდიუსერები მუშაობენ ამას და ხმიან და ეს არის კერძო პროდიუსერის შემოქმედება. კანონი მსგავს ქმედებას არ სჭირს, მაგრამ არის მეორე მხარეც, რომელსაც მორალი და ეთიკა ჰქვია და რომელიცაც სარგებლობას ევროკავშირის წევრობის მსურველი ქვეყანა ვერაფრით მივაჩვიეთ. ევროკავშირზე გამახსენდა, კომენტარზე დამახასიათებელი თბილი ტონით თავი რამოდენიმე საელჩომ შეიკავა. Ara da ეს რომ რომელიმე დასავლურ ქვეყანაში მოხდარიყო, ვნახავდით ტელეარხების მეორედ მოსვლას. Იმედის დარბევა, რომ აღარავის ეხსომებოდა ზუსტად ისეც. Ეს არის ომის პროპაგანდა ბუნებრივია, მაგრამ ამავე დროს, როდესაც ჰიტლერის ციტრებას ახდენს, რაღაცნაირად ეს იმ პოლიტიკის მხარდაჭერაც არის, რასაც ჰიტლერი ახორციელებდა. Ზოგადად, ჩვენი ხელისუფლების პროპაგანდა თლიან ამ წლების განმავლობაში არ მარტო მილიტარისტული კი არ იყო, იყო ასეთი ნაციონალისტ ფაშისტური. Თუმცა ეს ნაციონალიზმ ნაციონალ ფაშისტური ზოგჯერ განელებული იყო ესეთი გამოთქმებით, როცა პრეზიდენტი გამოვიდოდა და იტყოდა, რომ მე ოსი ვარ, აფხაზი ვარ, მე ვარ სომეხი, მე ვარ აზერბაიჯანელი, ანუ ქვეყნის ყველა მოქალაქეს ჩამოთვლიდა, მაგრამ ამავე დროს პროპაგანდა სულიად სხვა საპირისპირო მხარეს მიდიოდა და ეს მარტო პროპაგანდა არ იყო, ეს ცხოვრებაშიც ტარდებოდა ასეთი პოლიტიკა. მაგალითად 2006 წლის მაისში 50-მეტი საქართველოს მოქალაქე, 20 ეროვნების მოქალაქეები დააკავეს მხოლოდ იმიტომ, რიგით მოქალაქეებია, ზოგი ავტაქსის სრული იყო, ზოგი გლეხი, მასკოლის მასწავლებელი, დააკავეს, ჩამოიყვანეს გურის პოლიციაში, 24 საათზე მეტი ხანს დაკავებული ჰყავდა და მრავალი მათგანი ცემეს მხოლოდ შურისძიების მიზნით, მხოლოდ იმიტომ, რომ წინა დღეს ოსურმა მილიციამ რამდენიმე ქართველი ეროვნების ქართველი დააკავა. Ოღონდ ქართველებისგან განსხვავებით ოსურ მილიციას ისინი არ უცემია. Და როდესაც მე ამ შეხვედრას აუბრობდი საქართველოს გენერალურ პროკურორს მაშინდელ სურაბადეიშვილს, მან თქვა, რომ აბა რა გურგინდა, უნდა ეშინოდეთო და როდესაც საქართველოს მოქალაქეებს ასეთი ნიშნით ყოფ, რომ ვიღაცები არიან, ვისაც უნდა ეშინოდეთ და ვიღაცები კიდე არ არიან ეგეთები, ეს ბუნებრივია, ეს რასიზმია და ნაციზმია. ყოფილი ომბუდსმენი ჰიტლერის ციტირებას ომის პროპაგანდას უწოდებს და თანამედროვე ქართული პროპაგანდისტული მეთოდების ფონზე განსაკუთრებულ ვერაფერს ხედავს. სამაგიეროდ უკვირთ გერმანელ უფლებადამცველებს, რომლებიც თვლიან, რომ ამგვარ არაპოპულარულ ნაბიჯებს კარგი არაფერი მოაქვს. ისინი თანხმდებიან, რომ განსაკუთრებით ჰოლოკაუსტის შემდეგ საკუთარი თავის ჰიტლერთან შედარება, ან მისი ციტირება, მხოლოდ ბოროტებს შეუძლიათ. კითხვაზე, თუ რა შედეგებს გამოიწვევდა მსგავსი ფაქტი გერმანულ რეალობაში, გერმანული არასამთავრობო ორგანიზაციის წარმომადგენელი ბიორნ კუნტერი მოკლედ პასუხობს: ეს გერმანულ მედიასივრცეში წარმოუდგენელია, ქართულ მედიასივრცეში კი წარმოუდგენელი აღარაფერია. კოკოიტი ფანდარას საპასუხო ტოპ გამოყვება, ლილიპუტინს ერთი ადგილით ჩამოკიდება, ომის პროპაგანდას და ფეკალიებს რუსული ჩექმა და ტერიტორიების ოკუპაცია. ამ უკანასკნელს კი ასობით უდანაშაულო ადამიანის სიკვდილი და ბევრი დევნილი. ერთი სიტყვით, ნაციონალური მიფს ტექნიკა პოლიტიკური პინგ-პონგის პრინციპებს არ ღალატობს. Მერე რა რომ ხანდახან სუხოვის აგებს ხოლმე. არ შეგეშინდეთ, მიფს ტექნიკა ჟურნალისტიკის თეორიაში მასობრივი ინფორმაციისა და პროპაგანდის საშუალებათა ტექნიკაა მხოლოდ, სხვა არაფერი.